ჩვენ რამენაირად უნდა გავძლოთ 20 იანვრამდე და გავძლებთ კიდეც. ბატონო ირაკლი, 20 იანვრამდე რამენაირად მოვითმინოთ და მერე დავლაგდებითო და ტრამპი გასანქცირებთ მხარდაჭერით. 20 იანვრის შემდეგ. 20 იანვრის შემდეგ. ახალი თარიღი რა გაქვთ? გადარჩენის ახალი თარიღი. ეხლა თუ გონია ბევრ კითხვას დასვამ და არ მათქმევნე პასუხს. გადარჩენის თარიღი იყო 20 იანვარი, ეხლა რა გაქვთ? ხო. ეხლა რა გაქვთ? 20 იანვრის მერე. ნაციონალების დედა მოუხანით, უხალასი. გაკეთეთ. კაი, კაი. ბატონო ირაკლი, ეხლა ვისი იმედი გაქვთ ტრამპის ვისი იმედი აქვს და ოცენები. ტრამპთან დავლაგდებითო და აბა სად დალაგდებით? ვლაგდებით. ჩვენიერი ურთიერთობა ხო და ახალი თარიღი როდის არ ყურე LGBT პროპაგანდა აღარასდროს არ იქნება საქართველოში, არც ეკლესიის წინააღმდეგ ხო, ამიტომ დაფინანსდება არც ერთი მოძრაობა და უსამშობლოებსაც დედა ეტირებათ. ანუ ტრამპი თქვენი მტერია, ასე გამოდის. ტრამპი თქვენი მტერია, ხო? როგორმე 20 იანვრამდე გავძლოთ, მერე ყველაფერი მაგრად იქნებაო. 7 მაისია ბატონო ირაკლი. 7 მაისია ტრამპის ამერიკა გასანქცირებთ. როდის არის გაძლების ახალი თარიღი გადაიწია როგორც ჩანს? 20 იანვრამდე დავიცადოთო და 7 მაისია და გაძლების ახალი თარიღი რომელია? ამერიკა გასანქცირებთ. ბატონო ნინო, 20 იანვრამდე როგორმე უნდა გავძლოთო და 7 მაისია. ჩემი მანქანა 7 მაისია, 7 მაისია და ტრამპთან რატომ ვერ ალაგებთ? რატომ ვერ ალაგებთ ტრამპთან? ჩავჯდები ხო მანქანაში თუ არ ხარ წინააღმდეგი, მადლობ. თქვენ 20 იანვარს დაველოდოთ როგორმეო, 7 მაისია. თქვენი ნარატივია, ნუ ნერვიულობ. არა, ზარკუა სიტყვებია. 20 იანვარს დაველოდოთო, 7 მაისია. გაწყნარდით, დამშვიდდით, რატომ ვიცი რომ 7 მაისია, ბევრი 7 მაისი მოვა. თქვენ სამომრჩეველს რას ეტყვით? გაძლების ახალი რა თარიღი გაქვთ? ჩვენი ამომრჩევლისთვის აბსოლუტურად საკმარისია, რაც დღეს ყრილობაზე გაჟღერდა. ამ ქვეყანას 3000 წელი ბევრისთვის აქვს გაძლებული და კიდე ბევრს გაქვს. აა მანამდე 20 იანვარი იყო გაძლების თარიღი და ახლა ახალი თარიღი. ეგ თქვენი დაწესებული თარიღია. რას ნიშნავს ჩემი თარიღი? თქვენი ლიდერები ამბობდნენ. ზარქუამ გვითხრა 20 იანვრამდე რამენაირად უნდა გავძლოთო და ინაუგურაციის მერე ტრამპი მოგხედავსო. სხვაობას? რას? სხვაობას ვერ ხედავთ სწორედ დამოკიდებულებაში. რაში? დემოკრატების ადმინისტრაციის და რესპუბლიკელების. აბა მითხარით. ლევან დავითაშვილი იყო ახალ ამერიკაში და ორპარტიული მხარდაჭერა აქვს კონგრესში, მეგობარი აქც, რომელიც გასანქცირებთ. ეხლა იქ რამდენიმე ადამიანი მუშაობს ეხლა საქართველოზე ბევრმა 80% კონგრესის 80% რამდენიმე ადამიანია? არა, ეგ ის რამდენიმე ადამიანი მუშაობს მაგ თემაზე და ეხლა ბევრი არ არის ჩართული. მოისყიდეს, ხო? დროთა განმავლობაში არავინ არ მოусყიდიათ, უბრალოდ ეხლა არ არის ისეთი დაინტერესება საქართველოზე, რომ რაღა ყველა საქმის კურსში იყოს რა ხდება და რა კონტექსტში. დაინტერესებთ არა? იმიტომ რომ თქვენნაირი პროპაგანდისტები მუშაობენ მაგის წინააღმდეგ. თქვენ ხართ პროპაგანდის იარაღები თქვენ გაქვთ ხელში. თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ თავს ყველანი ქართულ ოცნებაში. თქვენ კი გრძნობთ, ხალხი ვერ გრძნობს კარგად. ხალხიც ძალიან კარგად გრძნობს თავს. 20 იანვრამდე როგორმე გავძლოთო და მერე ჩვენ ვიცითო გაძლების ახალი თარიღი რა არის. ტრამპის ამერიკა გასანქცირებთ მხარდაჭერის ნაცვლად. Deep State-ზე გვითხარით რამე. როგორ გებრძვით Deep State-ი? 20 იანვარი იყო გაძლების თარიღი. ახალი თარიღი რა არის, მარიამ? არ გაქვთ ახალი თარიღი? არ იცით ხო? გაძლების ახალი თარიღი რა არის? შემოხვალთ? თუ შეიძლება კი, არ არის პრობლემა. გზაში ჩავწერთ ინტერვიუს. არა, მაგრამ უკეთესი თანამწამო.